Microsoft Word 2016-ის ფონტის პარამეტრებში გვაქვს ესეთი ძალიან ცნობილი ფუნქციები, როგორიც არის ტექსტის გამოქება, ანუ bold-ის მიცემა, რომელიც შეგვიძლია გავაკეთოთ შემდეგნაირად. მოვნიშნოთ ტექსტი და დავაჭიროთ B სიმბოლოს ან კლავიატურით Ctrl B. Ctrl B გააკეთებს იმას, რომ ტექსტი გამოქდება, ანუ უფრო სქელი და მუქი გახდება. ასევე შესაძლებელია გამოვიყენოთ იტალიკი, ანუ დახრა Ctrl I და შესაბამისად მივიღებთ დახრილ ტექსტს. რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ ტექსტი იყოს თან მუქი და თან დახრილი. აი მაგ ან თან დახრილი და თან მუქი. ასევე გეტყვით, რომ შესაძლებელია ტექსტის ქვემოთ ხაზის გასმა, აი underline ძანებით, ანუ Ctrl U და თუ underlines-ს ჩამოვშლით კიდევაც, შეგვიძლია ავირჩიოთ რა ტიპის underline-ი გვინდა, ანუ რა ტიპის, ანუ წვეტილი ხაზები კონდეს მაგალითად, ან ასე შემდეგ. გვაქვს ასევე underline color, ანუ ფერი შეგვიძლია შევუცვალოთ როგორი იყოს, რომელიც არის ასევე ამ მენიუში. თუმცა კიდევ ერთი ბრძანება გახლავთ ტექსტზე ხაზის გადასმა, ანუ არა ხაზის გასმა ქვეშ, არამედ ტექსტზე ხაზის გადასმა, სწორედ რომელიც ანუ გახლავთ აი ამ ბრძანებაში და ქვია ABC და ზედა ხაზი გადასმული. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის. შემდეგ ვიდეოში კიდევ ნახავთ უკვე როგორ გრძელდება ფონტის მენიუ.